ჩვენ ახლა ვიმყოფებით იუსტიციის სახლთან, სადაც დარბევის შემდეგ ჩამოსული ახალგაზრდები განთავსდნენ. აქ არაძლევენ მანქანებს გადაადგილების საშუალებას. ეს არის პროტესტი, რომელიც ამ ადამიანებმა გამოხატეს მას შემდეგ, რაც ისინი რუსთაველის გამზირზე დაარბიეს. ახლა ისინი უკვე არიან ქვემოთ იუსტიციის სახლთან. აქ გაჩერებულები არიან ასევე ავტობუსები, გავრცელებული ინფორმაციით მძღოლები გაიფიცნენ, თუმცა ეს არის დაუდასტურებელი ინფორმაცია. სოციალურ ქსელში ვრცელდება მოწოდებები, რომ ხვალ არ მივიდნენ საჯარო მოხელეების სამსახურებში. ამ განცხადებებს აკეთებენ საზოგადოების სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები და მათ შორის კი, აი მე შემიძლია გაჩვენოთ ავტობუსები ახლა, რომლებიც სავარაუდოდ გაიფიცნენ და რომლებიც განან აქ ახალგაზრდებთან. ორივე მხარეს ახლა გზის მონაკვეთის არიან ახალგაზრდები განთავსებულები და არც ერთი მიმართულებით არ აძლევენ მანქანებს გავლის საშუალებას. ეს არის პროტესტი მათი მას შემდეგ, რაც რუსთაველის გამზირზე კიდევ ერთხელ გამეორდები და გეტყვით, რომ დაარბიეს ახალგაზრდები. ამის შემდეგ ისინი უკვე ჩამოვიდნენ აქ იუსტიციის სახლთან და ერთ-ერთი ყველაზე გამტარი ქუჩა გადაკეტეს. ახლა მე პირდაპირ ეთერში შევეცდები რამდენიმე მათგან გავესაუბრო. ისინი იმყოფებიან აქ საქართველოს დროშებით, არიან ასევე ლოზუნგებით გამოსულები, მათ შორის ევროკავშირის დროშებითაც არიან. გამარჯობა, ვინ ხარით? თქვენი პროტესტის შესახებ შეიძლება გზა გაქვთ გადაკეტილი, რატომ გადაკეტეთ ისა? როგორც პირველი დარბევა განხორციელდა, მაშინვე სხვა გზა რო აღარ გქონდა ჩამოვედით აქ და ერთადერთი ალტერნატივა რაც უნდათ იყო ეს რო გადაგვეკეტა გზები. ფიზიკურად აღჭურვილები ვინც არ ვიყავით, ვცდილობთ სხვა სახით გავაპროტესტოთ ეს ყველაფერი და ამიტომ არ დავიშლებით არანაირად და აუცილებლად ვანახებთ ჩვენს ძალას, ახალგაზრდების ძალას. ხვალ უფრო დიდი შემართებით ვიქნებით და უბრალოდ ძალიან კარგი იქნება, თუ იგრძნობს ყველა დღევანდელ ჩვენს ამ მდგომარეობას, ქალაქის პარალიზებას და ამ ყველაფერს, რასაც თითოეული ჩვენგანი ეხა აქ მოსული ადამიანები ჩერდებიან. გულშემატკივრობენ, კეტავენ გზებს, თვით ავტობუსის მძღოლები და ტრეილერის მძღოლებიც კი გვეხმარებიან და ჩემი სათქმელი არის ის, რომ ჩვენი მომავალი არის ევროპაში და აუცილებლად გავიმარჯვებთ. არა რუსულ კანონს. ინფორმაცია ვრცელდება, რომ ავტობუსის მძღოლები გაიფიცნენ, რამდენად მართალია ეს ინფორმაცია? ჩვენი ჩამოსვლის წუთიდანვე პირველი რაც იყო, ეს იყო, რომ ავტობუსმა გადაკეტა მთელი გზა, აი ცოტა უფრო წინ, ხიდის ქვეშ და აი აქ ბოლო წუთამდე იდგნენ ავტობუსის მძღოლები ჩვენთან ერთად და აპროტესტებდნენ ამ აქციას. მადლობა, როგორც აღმოჩნდა, ეს ინფორმაცია არის სიმართლე. ავტობუსის მძღოლებმა სოლიდარობა გამოუხატეს ახალგაზრდებს და მათ გადაკეტეს ახალგაზრდებთან ერთად გზები. კიდე შევეცდები გავესაუბრო აქციის მონაწილეებს. გამარჯობა. რატომ გადაკეტილი? იმიტომ რომ არ გვინდა ახალი კანონი, რომელიც არის რუსული. როცა ევროპა გვეუბნება, რომ ეს კანონი არ გვინდა და გვაშორებს ევროპას, მოდი ნუდაუჯეროთ ბიზნესიონის შემოქმედებას. და შესაბამისად აქტრა ჩვენი მომავლისთვის. მადლობა, თქვენც გვითხარით თუ შეიძლება. ჩვენც იგივე მიზეზით გვყავართ აქ, არ გვინდა რომ მიიღონ ეს კანონი, იმიტომ რომ ამ კანონს თუ მიიღებენ, ჩვენი თავისუფლება ამით დამთავრდება. დარბევის შემდეგ ჩამოვედით აქ? კი, დარბევის შემდეგ ჩამოვედით და როდესაც გახდა საჭიროება იმისა, რომ ხალხმა მიაქციოს ყურადღება იმას, რისთვის დგავართ ჩვენ აქ, იმიტომ რომ ძალიან ბევრმა ჯერ კიდევ არ იცის, რატომ დგავართ აქ და რისთვის ვაპროტესტებ და რას ვაპროტესტებ. ჩვენ გვინდა რომ ვიცხოვროთ თავისუფალ საქართველოში. ამისთვის ჯობია დღეს ყველამ ერთად გავიჭიროთ ცოტა, დავდგეთ მყარად და დავიცოთ ჩვენი თავისუფლება. მადლობა, თქვენ უსმენთ აქციის მონაწილეებს, რომლებიც ახლა იმყოფებიან მარჯვენა სანაპიროზე. ფაქტობრივად ეს სანაპირო არის ფარალიზებული, არ აძლევენ მანქანებს გადაადგილების საშუალებას. ერთადერთი მიზეზი, რაც ამ ადამიანებმა თქვეს, არის ის, რომ გაიგოს თელმა საქართველომ რისთვის იბრძვიან ისინი, რომ არცერთ შემთხვევაში არ დაუშვებენ რუსული კანონის მიღებას და პრინციპში უკვე ერთი საათია, რაც ეს ვითარება იუსტიციის სახლთან. აქციის მონაწილეების დიდი ნაწილი იყო რამდენიმე საათის წინ, რამდენიმე წუთის წინ უკაცრავად აქ, თუმცა ნელ-ნელა ისინი უკვე ბრუნდებიან რუსთაველის გამზირზე. მიუხედავად ამისა, მცირე ნაწილი მაინც რჩება აქ ადგილზე, აპროტესტებენ რუსული კანონის მიღებას. ეს ადამიანები მას შემდეგ ჩამოვიდნენ აქ, რაც რუსთაველზე პირველი დარბევა დაიწყო. ახლა მე
გადავალ კიდევ კითხვით ყოფილი სახალხო დამცველი იმყოფება აქ აქციაზე. გამარჯობა. პირდაპირ ეთერში ხართ თქვენ, რომ გვითხრათ თუ შეიძლება აქციის მონაწილეებს გადაკეტილი აქვთ იუსტიციის სახლთან, მარჯვენა სანაპირო ფაქტობრივად პარალიზებულია. ეს ადამიანები ჩამოვიდნენ მას შემდეგ, რაც აქ დარბევა დაიწყო. როგორ აფასებთ ზოგადად დარბევის კადრებსაც ალბათ ნახავთ? რა თქმა უნდა, ეს არის უკანონობა, რაც ხდება დღეს რამდენიმე საათის განმავლობაში თბილისში. სრულიად მშვიდობიანი აქცია, სრულიად კანონიერი მოთხოვნებით. იქნა დარბეული სასტიკად, არაერთი ადამიანი არის სასტიკად ნაცემი დაკავებული, გამოყენებული იქნა საპოლიციო ძალა, გადამეტებული ძალა. მათ შორის იყო, რა თქმა უნდა, არაერთი სპეცსაშუალება გამოყენებული ყოველგვარი გაფრთხილების გარეშე და ჩვენ ვხედავთ, რომ მთელი სერიალი არის დარბევების, რასაც პოლიცია აკეთებს. გარდა ამისა, ქალაქში არიან ასევე სამოქალაქო ტანსაცმელში ჩაცმული გაუგებარი პირები, რომლებიც ასევე ძალადობენ მოქალაქებს. სავარაუდოდ პოლიციელები, თუმცა მათ არანარი მაიდენტიფიცირებელი ნიშანი არ გააჩნიათ იმის, რომ ისინი ნამდვილად პოლიციელები მყოფებიან. ეს არის, რა თქმა უნდა, უკანონობა, პრაქტიკულად მიმდინარეობს ნადირობა მოქალაქეებზე, მშვიდობიან მოქალაქეებზე, და სწორედაც, რომ ყველა უნდა გამოვიდეს, აბსოლუტურად აუცილებელია მაქსიმალურად მეტი ადამიანის გამოსვლა, ის რომ სოლიდარობა უნდა გაგრძელდეს და უნდა გადაიკეთოს, უნდა მოხდეს, რა თქმა უნდა, აქციის გაგრძელება მოქალაქეებს. ჩვენ ყველას გვაქვს უფლება მშვიდობიანად გამოვხატოთ ჩვენი ნება და ამასში ვერავინ ვერ შეგუშლის ხერს. და ხელისუფლებამ, რაც დღეს მოახდინა კიდევ ერთხელ, ამაზე უნდა აგოს პასუხი. ეს არის დანაშაული ქართველი ხალხის წინაშე და მე იმედი მაქვს, რომ ძალიან მალე დადგება დრო, როდესაც მთავარი პროკურატურა ამ კონკრეტული დარღვევების გამო პასუხს აგებინებს საქართველოს ხელისუფლების იმ წარმომადგენლებს, იმ პოლიციელებს, რომელთაც იძალადეს მშვიდობიან მოქალაქეებს. მადლობა. უჩან ანუაშვილს უსმენდით პირდაპირ ეთერში ყოფილ სახალხო დამცველს. ახლა მე კიდევ ერთხელ გაჩვენებთ კადრებს, რა ხდება მარჯვენა სანაპიროზე. უჩან ანუაშვილმაც აღნიშნა, რომ ქალაქში დადიან სამოქალაქო ფორმაში ჩაცმული სავარაუდოდ პოლიციელები, რომლებიც აგრესიულები არიან აქტივისტების და მოქალაქეების, ასევე სტუდენტების მიმართ. გავრცელდა სოციალურ ქსელში ინფორმაცია, რომ ასევე მარჯვენა სანაპიროზე ოღონდ უფრო ქვემოთ ერთ-ერთი მანქანიდან ხუთჯერ გაისროლა უცნობმა პირმა. აქციის მონაწილეები იმყოფებოდნენ იქ, საბედნიეროდ არავინ დაშავებულა, თუმცა აქციის მონაწილეებმა გადაიღეს მასრები და ნახეს და აფცელებენ ამ ფოტოებს სოციალურ ქსელში. ეს არის ინფორმაცია, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ გავრცელდა სოციალურ ქსელში. აქციის მონაწილეები კვლავ აპირებენ აქ დარჩენას და ისინი არ მისცემენ მანქანებს საშუალებას, რომ გადაადგილდნენ. ყოველას სათქმელი არის ერთი, რომ ქართულ ოცნებას არ მისცემენ საშუალებას რუსული კანონი მიიღონ, და ეს არის მათი პროტესტი, რომ იმ ადამიანებმაც გაიგონ, რა ხდება ქვეყანაში, რომლებიც აქციებზე ამ დრომდე არ გამოსულან.